Telefonul de amici, da? Rucat sagar guacus. Operatorul da guebri da. Aruicit sa bim guhebit. Aruicit sa bim diwart. Hai na cheta, guri da zelit comentarii si rasogova. Da uiti care si exnemar o desa ta es chatis. Olas bonduri salam megobreboi saris, me ekuse natili rogor gadavchet mtepshi da. Dgevandele chveni stumari aris Iron Lasha. Olas mogesalmebit, dges gagiziareb chem skilebs tu rogor unda gadarchet dges. Mankaras aktoveb mdivart mtepshi da chveni mizania ikedan gavaghtsiot usaptkhot da dagamedamde. Ra ukan daveshvit? David. Let's go. Megobrebo simartla gitkhat. Ar vitsi sad var jerjerobit, shen khara khamqopin Lasha? Ara. Amita ural gzas gavqobit, vitsi rom es adgili aris sakempingo. Pehit viulit, da unda khaut sadamde migviqvans, magram chveni mizani aris megobrebo akedan gaghtseva. Chven gadaveqaret pirvel problemas. Shekhvta ori gza. Erti iqo gadaketil meore tavisupan. Radgan ak pirvelad viqavit, ar vitsodit saitsavsuliqavit da zepirad virchiet tavisqval gzas gavqolodit. Megobrebo ise ori gza shekhvta. Ert gzaze aris mankanis nakvalebi, meore gza aris upro veluri, anu balakhebia. Savaraudot ak mankanan didi khani arasula, amitom fikrofon stori gadaqoteleba ikneba tu iktsavalt da ratom sheni azrit? Chven vart lomebi, chven gchirdeba veluri djunglebi, amitom kholod marjvena veluri gza. Tsavidet ise umarjnev. Qeshi tu gagitebebi ertit dge mains. Khamit archenil khar? Ki, darchenil var, magram komfortuli pirobebi mkonda shedarebit. Dges ტესტი არის ჩემთვის. საკმაოდ საინტერესო გამოცდილება. ძალიან საინტერესო, ნახოთ აბა. ლომი როგორ გადარჩება ტყეში? ბევრი ვიარე თუ ცოტა, ავედით მთაზე და დავთქვით შორეული ქალაქის ხედებით. უკან დავტოვეთ მოსახლეობის კვალი და გავეშურეთ უღრანი ტყისაკენ. და მგონი მეგობრებო, როგორ თქვა, შემოვედით ჯონგლებში. ჯონგლების ცენტრში. მეგობრებო, მგონი სოკო რიშოვი. Амоцნობა იცი სოკოს ეს რა სოკო? ამოცნობა არ ვიცი, მაგრამ ვიცი როგორ შეგვიძლია შევამოწმო. სამრულის თუ. ოპერატორს გავასინჯე. გასინჯე რა ზმორას. მეგობრებო, ოპერატორი დაგვებრიდა. და ალბათ ახლა ოპერატორის გარეშე დავალთ. ახლა ამოცნობა ვიცი, ეს სოკო იყო მოწმე. ეს სოკო არის ძმებო. უკვე ვიცი, მაგრამ ოპერატორი დავგარგეთ. სოფლიოში ყოველწლიურად ადამიანების 12% იღუპება მხოლოდ სოკოს მოწამვლისგან. არსებობს ისეთი შხამიანი სოკოები, რომლის ანტიდოტი ჯერ კიდევ არ არსებობს. ბათაშორის დღეს შემთხვის მაქვს წამოღებული კერძი, რომელიც უნდა მომზადო დამოუკიდებლად ცეცხლზე. ეს არის სიურპრიზი, არ გეტყვით ჯერ რა კერძია, ოღონდ აქამდე არ ყოფილა ჯერ და როგორ მომზადდეს ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ თითქმის შეუძლებელია იმის მოფიქრება, თუ ეს კერძი ან ცეცხლზე როგორ უნდა მომამზადოს, ანუ ჯანრთული, არაფაქტიკულია. ისე გაცვირო შეკეთდეს რა სიზამთრე ტყეში. საინტერესო საკითხი არის. იმიტომ როგორც ვიცი, რაც სირბილით ვერ გაასწრებ აზრი არ აქვს. რო წარმოვიდგინოთ ეგლა რომ აი დათვი მოდის და აი მოდის რო ესე კი არ რო შეგჭამოს რომ მოდის. ალბათ სამი ვარიანტს ავიღებდი, სამ გეგმას. პირველი ეს იქნება რომ ვიხმაურებდი რომ შევაშინო, შეიძლება ხელებს გავშლიდი რომ ვაჩვენო გაბარიტები და შევაშინო ისე რომ კი ქვას ვისვრიდი შორიდან. ბე ვარიანტსაც განვიხილავდი როგორ ალბათ ხეზე ასვლას, მესმის ახლა რომ ხეზე ამოსვლა ის, მაგრამ გაგცევით უფრო მეტი შანსი მაქვს რომ დამიჭიროს, უფრო და ძალიან სტრაფი არის. და მესამე ვარიანტი რჩება ისევე ჩვენი ოპერატორი. მე სავარაუდოდ არც გავიქცევები არც ხაზე, მაქსიმალურად გავშეშნებოდი ალბათ. რო გავიქცე ალბათ უფრო ის რეგონები რა, სუსტი არსება და აი როდესაც ბელები მიყავს, ან როდესაც თავის ტერიტორიას იცავს. ო, მაშინ თუ აზრი არ აქვს. ალბათ უფრო მეტი აზრი ექნება ხეზე ასვლას, ვიდრე გაქცევას. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში, როგორ მოიქცეოდით თქვენ ტყეში, ველურ პირობებში? დათვირო გადაგეყაროთ. მეგობრებო, კიდევ ერთი სოკო ვიპოვე. გონი დათვა სოკო არ ვიცი. აი ნახეთ, აკვირი დაწერეთ კომენტარებში რა სოკოა. იჭმება თუ არა? ვერ გავრისკავთ. მხოლოდ ორი სოკოს ამოცნობა ვიცი, ეს არის ქამა სოკო, პირდაპირ შეიძლება მისჭამა და წერწერო. მაგრამ აჭარაში წერო სტივას ეძახიან მას. აჰ, დაიწყო ვიდი.
მეგობრებო, არ ვიცით, რამდენი გვაქვს კიდე წინსავალი. პირველად ვართ ამ გზაზე, აი რუკაც არ გვიჩვენებს, ინტერნეტი არ მუშაობს, არ ვიცით, სად მივდივართ. ჩვენ გვინდა აი კარგი ადგილი, სადაც გავშლით ჩვენს ბანაკს, დავანთებთ სესხს და რამეს მოვამზადებთ. და მე უკვე ვიფიქრებთ აქედან გასვლას. ალბათ 3 კილომეტრი გავიარეთ ასეთ რთულ გზებში. კი, მაგრამ ეს 3 კილომეტრი როგორ 10 არის ესეთ პირობებში? 30 თუ არა. კი. აა, მნიშვნელოვანი არის თქვენი ფიზიკური მომზადება, რადგანაც არის ცუდი გზა. აქ რომ მიიღო მუხლის ტრავმა, ყესის ან წვივის, უნდა იყოს წვივი გახურებული, თქვენ უნდა იყოთ ფიზიკურად აი ნავარჯიშები მაინც, რომ ესეთ შემთხვევაში რომ ტრავმა ადამიანმა მიიღოს, ეს 3 საათიანი და 4 საათიანი გზა გადაიქცევა 3 დღიანად. თანაც ახლა როგორი არის ტრანზიციარული, ოდესაც ფიქრობ უკვე იმაზე თუ როგორ იარო ნორმალურად. და არა იმაზე თუ როგორ უნდა გახვიდეთ კიდევ. დაუჯერეთ ლაშა სტორს ქადაგებს. მეგობრებო, რუკაზე კი გვიჩვენა რომ სადღაც არის კოშკი, მაგრამ არ გვიჩვენებს რამდენი კილომეტრია. ამიტომ გადავწყვიტეთ ჯერ ცეცხლი დავანთოთ, ჭამოთ და უკვე ნოყიერები შეუდგეთ გზას. შევავსოთ კალორაში. კოშკი რომელსაც გვიჩვენებს რუკა, ეს იქნება ჩვენი ბოლო პუნქტი, სადაც უნდა მივიდეთ, იმიტომ რომ იქ ახლომახლოს უკვე დასახლებაც არის. ლომებო, მნიშვნელოვანი არის, რომ პირველ რიგში იზურნოთ თქვენ ჯანმრთელობაზე, უნდა იყოს ასკები, ფეხები უნდა იყოს მშრალი, მაისური მშრალი. ეხლა ესეთი გზა არის, რომ მთლიანად უფლიანი ვარ მაისურები. ამიტომ ლაშა მიწოდა და საპასნოთ. ლაშა პრაქტიკულია, მეგობრებო. მაისური და ნასკები. როგორი სულია. ეხლა ჩვენ უნდა დავისხოთ უკვე ცეცხლის დამთება. მოდი გადავანაცვლოთ საქმე, მე სკულტოთებ შევაგროვებ, შენ წვიდებს. ოკეი. თანახმა. ლომებო, მოდით ახლა განვიხილოთ, ისი გამოყენება შეიძლება, როდესაც თქვენ ტყეში კიდად გადარჩეთ. ჩვენ გვაქვს წიგნი, გასაღები, ბოთლი, სადაც არის წყალი, აი ესეთი სველი სალფეტკები. არის აფთიაქი შიგნით, არის დანა, ეგ მომავალში დაგვჭირდება და სნიკერსი. სნიკერსიც არ დაგვეხმარება ცეცხლის დამთებაში. წიგნი შეიძლება გამიბრაზდნენ, მაგრამ ესე გავაკეთოთ, ის ფურცლები, აი დასაწყისი და ბოლოში რაც არის, გამოვიყენოთ. კარგი ციგნი არის, მაგრამ რა გვქნათ, თუ მე ვერ გადავჭი, ვინ წაიკითხავს ამ ციგნს, ამიტომ აი ეს ორი წინა დასაწყისი ორი ფურცელი, სადაც ავტორი უხდის მადლობას ამ ციგნის დაწერაში ამოდენიმე მეგობარს, უნდა ამოვიღოთ. აი ესეთი საშუალება ვიპოვე. ერთი ნაწილი და მეორეც, ეს არის ცეცხლის დასანთი. რომლის მეშვეობითაც და აი ამ ფურცლებით უნდა დავანთოთ ცეცხლი და გავაკეთოთ საჭმელი. არის მეგობრებო, ცეცხლი დაანთო ლაშამ კაჟით, ასანთებელაც გარეშე, კოჩახ და ამ ყველაფერში დაშვილა სადღაც 10-15 წუთი. ახლა კი შენთვის მაქვს მე წამოღებული კვერცხი და შენ ეს კვერცხი უნდა მოამზადო ცეცხლზე. დარწმუნებული ვარ, ეს შენ ცეცხლზე არასდროს არ მოგიმზადებია და არ ჩვენს მაყურებლებს. არ ვიცი როგორ მოამზადებ, მაგრამ მაინტერესებს ძალიან. ამზა კითხში ჩვენ აგვეხმარება TikTok-ი, რადგანაც სკროლვის დროს მე აღმოვაჩინე ესეთი ვიდეო, რომ ჩვენ გაქვს პარკი, აი ცელოფანი. პარკი კი, მოგიდან. და დაგვეხმარება ფიზიკის კანონები. ახლა შენ პარკი? წყალი დაგვჭო. წყალიც არის ახალი, მოგიდან. შენ ყველაფერი რაც საჭირო არის, უარ. ახლა წყალი. რა უნდა გავაკეთო? ჩვენ უნდა ჩავასხოთ პარკში წყალი. და ეს პარკი იქნება ჩვენთვის აჰა
კვერცხი უნდა მოხარშო ცელოფანში ესე. კი. რატომ გაგგონია მეგობრებო, ეს ყველაფერი არის ჭორი და ფანტასტიკი, ამიტომ ცეცხლს პარკი ყოველთვის დაიწვის, არ ვიცი. მაგრამ სადო? ანუ იდეა არის იმაში, რომ ცეცხლი, რასაც გადაცემს ის სიმკურვალეს, აიღებს წყალი. და ამის მეშვეობით ჩვენ შევძლებთ რომ მოუხარშოთ კვერცხი. სადოთ? მეგობრებო, როგორც გითხარით, ჭორი ყოფილა ეგ ამბავი, ეგრევე გასკდა ცელოფანი. არ ვიცი, შეიძლება არასწორად გავაკეთეთ რაღაცა. Ну, აი პრაქტიკაზე არ არის პრაქტიკული, რადგანაც აი იმდენი წყალი უნდა გქონდეთ, რომ მთლიანად ცელოფანი იყოს სავსე. და შალკუთხეებს მოიკიდა და მაგიტომ არ გამოვიდა. ეხლა ბე ვარიანტი, ნაკვერჩხალზე ჩვენ შევწავთ კვერცხს. არ ვიცი, როგორ იქნება, შემწვარი თუ მოხარშული, მაგრამ გავამზადებთ კვერცხს. მეგობრებო, ამბობენ რომ თუ კვერცხი მზად არის, უნდა დატრიალდეს. თუ მალე გაჩერდა, ესე იგი ჯერ არ არის. რატომ მოდი ისე ყოველო ყოველიოზე გამოცადოთ 1 2 და წავიდა. ვა, ტრიალებს, ესე იგი მზად არის. ყოველს ციგნი ესეთი მრავალფუნქციური ჯერ არ ყოფილა. აი, ნახევრად თოთოა, მაგრამ შეიძლება მიიღება, მოიცა, აი, ამას გავწინდა ვიდეო. სხვა თავშორის მეგობრებო, სახში მომზადებული და ცეცხლი მომზადებული კვერცხი განსხვავდება როგორც სახში მომზადებული ხორცი და ცეცხლი მომზადებული მწვალიც. ასევე ერთ-ერთი მითი, რომ უმი კვერცხი არის უკეთესი. არა, რადგანაც ტერმო დამუშავების შემდეგ ბევრად უკეთ ითვისებს ადამიანის ცილას. ნებისმიერი პროდუქტი ტერმო დამუშავების შემდეგ უფრო მარტივად ითვისებს. ამიტომ ესეთი კვერცხი უფრო შეგერგება ვიდრე თორქო. თანაც შანსი რომ სალმანეუს აიკიდებთ არის საკმაოდ დაბალი, როდესაც მოხარშული არის ან შემწვარი. ცილაც მივიღეთ, თანაც გადავრჩით, თანაც ხარისხიანი ცილა. მე ველოდები ჩემი კვერცხი კიდე. მოგარ მოხარშული. მეგობრებო, ცილები მივიღეთ, რაც თავარია. ცოტა დავისვენეთ და გავაგრძელეთ გზა, იმიტომ რომ უკვე ღამდება და გვეშინია რომ არ გავეჭედოთ ტყეში. თუმცა წეღან გავიგეთ ხმა. საქონლის ხმა გავიგე სადღაც იქედან და მიიყვებით ხმას და იმედია მოსახლეობასთან გაგვიყვანს ეს ხმა. ჩვენ მივდიოდით ძალიან სახიფათო გზებზე. არ ჩანდა ბილიკები და მინიშნებები. ძალიან მარტივია სეთქეში დაკარგვა მით უმეტეს, რომ აქ ინტერნეტი საერთოდ არ იჭერს. ერთადერთი რაც გვეხმარებოდა კომპასი იყო, მაგრამ მეგობრებო, ტელეფონი დამიჯდა, რუკაც აღარ გვაქვს და უკვე ბრმად მივდივართ. ერთადერთი რაც ჩვენ გვეხმარება ეს არის ძაღლების ან ძროხების ხმა, რომელსაც მიუყვებით. არ ვიცით საბი მყოფებით, არ ვიცით საით მივდივართ. ლაშ ამბობს იმედია ჩეჩნეთში არ მომყოფ თავსო. თუ დაბნელებამდე ტკიდან ვერ გავახსენებთ, აქ მოგვიწევს დარჩენა, რადგან ღამით ტყეში სიარული შეუძლებელია, მაგრამ ამის სურვილი საერთოდ არ მქონდა, რადგან სიარულისას რამდენიმე დათვის ნაკელი აღმოვაჩინეთ. საბედნიერო ძაღლის ხმამ ტყიდან გაქვს. როგორც იქნა მეგობრებო, 3 საათი სავალის შემდეგ გამოვედით გზაზე დასახლებასთან. უკვე უსაფრთხოთ ვართ, ჩვენ გადავრჩით. მადლობა ლაშას დახმარებისთვის. და ამაზე უნდა დაგემშვიდოთ მეგობრებო, ლაშა წავა თავისი გზით. მე კი გავაჩერებ რომელიმე მანქანას, რომ ჩემს მანქანამდე დამაბრუნოს და იქიდან უკვე სხვაგან წავა. მადლობა მოგზაურობისთვის. ჩვენ კი მეგობრებო, თუ გსურთ რომ გამოვიდეს მეშვიდე ნაწილი, როგორ გადავრჩეთ მთებში და ეს იქნება უნიკალური ადგილი, მოდით დავაგროვოთ 8000 YouTube-ური ლაიკი. ყველას გონდური ნახვამდის.